საქართველოს პროკურატურამ 2012 წლამდე პერიოდში პატიმრის მიმართ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისა და სამსახურებრივი გულგრილობის ბრალდებით საჯელახსვლების დეპარტამენტის ნომერ 6 დაწესებულების ყოფილი დირექტორი დმ და ამავე დაწესებულების უსაფრთხოების განყოფილების ყოფილი უფროსი ჯი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცა. Strasburgis ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ საქმეზე თედლიაშვილი და სხვები საქართველოს წინააღმდეგ 2015 წლის 24 ნოემბერს ევროპული კონვენციის მეორე მუხლის დარღვევა დაადგინა, რაც სიცოცხლის ხელყოფის აკრძალვას გულისხმობს. Საქმე ეხება პატიმარ კახაბერ თედლიაშვილის გარდაცვალებას და ამ ფაქტის გამოძიებაში გამოვლელი დარღვევებს, რის საფუძველზეც სახელმწიფომ ეფექტიანი გამოძიების ჩატარებაზე ვალდებულება აიღო. Ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2010 წელს ნომერ 6 დაწესებულების დირექტორმა დმ და უსაფრთხოების განყოფილების უფროსმა ჯიმ ამავე დაწესებულებაში მოთავსებულ მსჯავრდებულ კახაბერ თედლიაშვილს ხელოვნურად შეუქმნეს პირობები, რათა მსჯავრდებული იძულებით ათანხმებოდა ადმინისტრაციასთან საიდუმლო თანამშრომლობას, რომელზეც უარის თქმის შემთხვევაში მას დაწესებულებაში ხმების გავრცელების დემოკრებოდნენ, თითქოს კახაბერ თედლიაშვილი იყო ადმინისტრაციის საიდუმლო თანამშრომელი. ზემოაღნიშნული უკანონო მეთოდებით და ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად დმ და ჯიმ კახაბერ თედლიაშვილს მისი ნებისა წინააღმდეგოდ იძულებით ჩამოათვეს ხელწერილი დაწესებულებასთან საიდუმლო თანამშრომლობის თაობაზე. მიუხედავად აღნიშნულისა, კახაბერ თედლიაშვილი არ თანამშრომლობდა ადმინისტრაციასთან და არ აწვდიდა მათ მიერ მოთხოვნილ ინფორმაციას, რის გამოც 2010 წლის სექტემბრიდან 2011 წლის აპრილის ჩათვლით საჯელახსვლების დეპარტამენტის ზემოხსენებული თანამშრომლები უკანონო მეთოდებით და სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებით მასზე ზეწოლას ახორციელებდნენ და მათთვის საჭირო ინფორმაციის მიწოდებას აიძულებდნენ. მას შემდეგ, რაც საპატიმრო დაწესებულებაში მოთავსებული სხვა პატიმრებისთვის ცნობილი გახდა მსჯავრდებულის ადმინისტრაციასთან ვითომდა საიდუმლო თანამშრომლობის შესახებ, კახაბერ თედლიაშვილმა დაწესებულების დირექტორსა და უსაფრთხოების განყოფილების უფროსის მხრიდან მის მიმართ განხორციელებული უკანონო ქმედებების შესახებ 2011 წლის აპრილში სახალხო დამცველის აპარატს, ასევე სხვადასხვა სამართალდამცავ ორგანოებს წერილობით აცნობა. 2011 წლის 8 აპრილს კახაბერ თედლიაშვილმა ასევე წერილობითი განცხადებით მიმართა დაწესებულების დირექტორს და აცნობა, რომ მის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას რეალური საფრთხე ემუქრებოდა, რის გამოც მოითხოვა სხვა მსჯავრდებულებისგან იზოლაცია და სამარტო საკანში მოთავსება. მიუხედავად იმისა, რომ კახაბერ თედლიაშვილი მოთავსებული იყო სამარტო საკანში, დმ-სა და ჯ-ის მიერ სამსახურებრივი მოვალეობის მიმართ გულგრილი დამოკიდებულების გამო არ გატარებულა მსჯავრდებულის პირადი უსაფრთხოების დაცვის ეფექტური ღონისძიებები, კერძოდ არ შეცვლილა დღის წესრიგი, რეჟიმი და არ გაძლიერებულა მსჯავრდებულზე მეთვალყურეობა. სამარტო საკანში მოთავსებული მსჯავრდებულის მიმართ გატარებული არაჯეროვანი ღონისძიებების შედეგად 2011 წლის 19 აპრილს კახაბერ თედლიაშვილმა სხეულზე ნასერი ჭრილობები მიიყენა. აღნიშნული ინციდენტის შემდგომ ცხადი იყო, რომ კახაბერ თედლიაშვილის სიცოცხლეს და ჯანმრთელობას რეალური საფრთხე ემუქრებოდა, როგორც მესამე პირებისგან, ასევე საკუთარი ქმედებებითაც. ხსენებული გარემოების მიუხედავად, დაწესებულების დირექტორი და უსაფრთხოების განყოფილების უფროსი აგრძელებდნენ რა გულგრილ დამოკიდებულებას საკუთარი სამსახურებრივი მოვალეობის მიმართ, კვლავ არ შეცვალეს დღის წესრიგი და რეჟიმი მომეტებული საფრთხის მქონე მსჯავრდებულის მიმართ და არ მიიღეს უსაფრთხოების უზრუნველყოფის სხვა დამატებითი ეფექტური ღონისძიებები კანონმდებლობით მათთვის დაკისრებული უფლებამოსილების ფარგლებში. 2011 წლის 30 აპრილს კახაბერ თედლიაშვილი საკანში ჩამოფშვალი აღმოაჩინეს. ჯ-ისა და დმ-ს ბრალდება 2021 წლის 21 ივნის საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 323 მუხლის პირველი ნაწილით და 352 მუხლის მეორე ნაწილით წარედგინათ, რაც საჯარო სახე და ზომად 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. იმის გათვალისწინებით, რომ საჯელახსვლების დეპარტამენტის ნომერ 6 დაწესებულების ყოფილი დირექტორი დმ არ იმყოფება საქართველოში და თავს არიდებს გამოძიების ორგანოში გამოცხადებას, ბრალდების შესახებ დადგენილება კანონით დადგენილი წესით მისი ინტერესების დამცველ ადვოკატს ჩაბარდა. პროკურატურა სასამართლოს ბრალდებულთა მიმართ აქვეს ღონისძიების შეფარდების მოთხოვნით კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. დანაშაულში მონაწილე სხვა შესაძლო პირთა დადგენისა და გამოვლენის მიზნით საქმეზე გამოძიება გრძელდება. მოცემული ეტაპისათვის
საქართველოს პროკურატურა ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების საფუძველზე გამოძიებას 34 წლის სამართლის საქმეზე აწარმოებს. Გაწეული მუშაობის შედეგად 2013 წლიდან დღემდე სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო 29 პირის მიმართ. Ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებების ასრულების მიზნით ეფექტიანი გამოძიების უზრუნველყოფა საქართველოს პროკურატურისთვის პრიორიტეტს წარმოადგენს. Შესაბამისად, ყველა აღნიშნული კატეგორიის საქმეზე გამოძიება ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება.